დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში უკვე მთავარი თემით, წმინდა სინოდის ყველაზე სკანდალური სხდომა და ახალი შოკის მომგვრელი ბრალდებები ეკლესიის მიმართ. მეუფე პეტრეს კომენტარი განკვეთისა და სინოდის სხდომის დატოების შემდეგ ყველაფერს თავდაყირა აყენებს, როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები და ამ მოვლენების შეფასებით ჩვენი სტუმარი არის ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელი თამთა მიქალაძე. თამთა, დილამშვიდობისა და ბატონობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ფაქტია, რომ ღრმა კრიზისია სახეზე, ხო? ბოლოს განვითარებული მოვლენები გუშინდელი ხო საერთოდ შოკის მომგვრელი იყო, უფრო და უფრო მძიმე ბრალდებები ისმის. როგორ მივედით ამ კრიზისამდე და რატომ მივედით? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. სანამ უშუალოდ ამაზე საუბარს დავიწყებდი, მინდა რომ რამდენიმე დათქმა გავაკეთო. და ვთქვათ ის, რომ ჩვენ როდესაც დღეს ვთქვათ ეკლესიაზე ან საპატრიარქოზე ვლაპარაკობთ, ვლაპარაკობთ მასზე, როგორც ძალაუფლებრივ ან პოლიტიკურ ინსტიტუტზე და ბუნებრივია, რომ ჩვენ გვესმის, რომ ეკლესიის წიაღში არის ძალიან მნიშვნელოვანი და უნიკალური სულიერი და სოციალური პრაქტიკები და ეს ყველა სასულიერო პირს, ყველა სამრევლოს ან მონასტერს არ ეხება. მეორე მნიშვნელოვანი დათქმა ალბათ უნდა გავაკეთოთ ის, რომ საეკლესიო სივრცე ბევრი ადამიანისთვის არის ადამიანად ყოფნის სივრცე, იმიტომ რომ ჩვენი რეალობა ძალიან მძიმეა, ჩვენ ღრმა სიღარიბეში, სასოწარკვეთაში, ექსპლუატაციის პირობებში ვცხოვრობთ და ბუნებრივია, რომ სასულიერო სივრცეები ადამიანებისთვის გარკვეულწილად შუების სივრცეებია და ამგაგებითაც მათთვის მნიშვნელოვანია. და მესამე დათქმა ალბათ ის უნდა იყოს, რომ იმ პირობებში, როდესაც პოლიტიკურმა ჯგუფებმა პრინციპში ისტორიულად ვერ მოახერხეს რაღაც მაკონსოლიდირებელი პოლიტიკური იდეის და ჩვენი თანაარსებობის რაღაც იდეის ან პროექტის შექმნა და მუდმივად ჩვენი საზოგადოება ფრაგმენტიზებულია, კონფლიქტულია, დაპირისპირებულია, ეკლესია, მიხედვით იმისა, რომ და მალე ალბათ ამას ნაცასაც გავაკრიტიკებთ, ეკლესია იყო ერთადერთი ინსტიტუტი, რომელიც ბოლო პერიოდამდე საზოგადოების კონსოლიდირებას, სხვადასხვა კლასების, სოციალური ჯგუფების, პოლიტიკური ჯგუფების კონსოლიდირებას მეტნაკლებად ახერხებდა. ამიტომ მესმის, რომ ეკლესიაზე კრიტიკა სხვადასხვა ჯგუფებისთვის აი ამ ფუნქციების გამო რაღაცაერთ მძიმეა, სატანია და რთული არის. მაგრამ ის კრიზისი, რომელიც საპატრიარქოში არის, პრინციპში ჩემთვის ძალიან კანონზომიერია, იმიტომ რომ შეიძლება ითქვას, რომ 90-იანი წლებიდან ის ძირითადი იდეოლოგიური ღერძი, რაზეც საპატრიარქო დგას, იყო ეთნორელიგიური ნაციონალიზმი და არა თქვათ ქრისტიანული იდეები, რომელიც მეტწილად სწორედ გათავისუფლების იდეაზე დგას, ხო, ეს იქნება პიროვნული გათავისუფლება თუ ზოგადად სოციალური სამართლიანი, სოლიდარული საზოგადოების მშენებლობა, მოყვასისთვის მსახურება და ასე შემდეგ. ანუ შეიძლება ითქვას, რომ პროფანული, ანუ რაღაც არა რელიგიური, არამედ პოლიტიკური თუ ძალაუფლებრივი მის მთავარი ცოდნის იდეოლოგიურ აპარატში თავითვე იდო. 90-იან წლებში ეთნორელიგიური ნაციონალიზმი ჩვენ გვახსოვს, ხო, საქართველოს ქართველებისთვის, ვიად გამსახურდიას და იმდროინდელი პოლიტიკური ელიტის, თქვათ, იდეები, უფრო პოლიტიკურ ველში არსებობდა, თუმცა შემდგომში 90-იან წლების გვიან პერიოდში ზინაცვლებს ეკლესიებში, საეკლესიო სივრცეებში და სწორედ საეკლესიო სივრცეები და სასულიერო პირები ხდებიან ისინი, ვინც სწორედ ეთნორელიგიურ ნაციონალიზმზე ლაპარაკობენ, ხო, რათა ტრადიციების დაცვაზე, აპოკალიფსზე, რომ ჩვენ რაღაცა ქართული ტრადიციების სიწმინდეებს სიძველე უნდა შევინარჩუნოთ და ეს არ იყო რაღაც გამათავისუფლებელი ან განვითარებაზე ორიენტირებული იდეები, ხო, რაღაცა რაც მუდმივად წარსულში დაბრუნებისკენ გვიბიძგებდა. ამიტომ ჩემ თავარი იდეა არის, რომ ეს პროფანული თავად იმ ძირითადი ცოდნის და იდეების სისტემაში იყო, რომლითაც საპატრიარქო ოპერირებდა ჩვენ საზოგადოებაში. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ეს იყო იმ სეკულარული წონასწორობის დარღვევა მუდმივად, ხო? იმიტომ რომ რაღაცა რელიგიურად მნიშვნელოვანია, რომ დემოკრატიული სახელმწიფო იყოს რელიგიურად ნეიტრალური და ინკლუზიური, რომ ის ყველა სახელმწიფო იყოს და ამ პროცესში ცხადია რელიგიური ორგანიზაციები უნდა იყვნენ გამიჯნული პოლიტიკური ხელისუფლებისგან, იმიტომ რომ ამ წონასწორობის რღვევა გარდა იმისა, რომ დემოკრატიაზე ახდენს გავლენას და ჩვენ ნახეთ, ხო, როდესაც მთელი რიგი რეფორმები სწორედ საპატრიარქოს გავლენების გამო ხელისუფლებას ლებამ ჩააგდო. ან მთელი არაერთი მიმართულებით პირიქით ჩაგროლობით პრაქტიკებს უჭერდა მხარს საპატრიარქო, ეს იქნება თქვა იგივე ლგბტ ადამიანების უფლებების დაცვა, ქალთა საკითხები, ხო, რაცა მუდმივად ჰომოფობიური ან პატრიარქატული იდეების აგრესიული მხარდაჭერა ხდებოდა. ან იგივე რელიგიური უმცირესობები, თქვა ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ მაღამთიან აჭარაში მუსლიმების მიმართ აი ესეთი აგრესიული ინდოქტრინაციის და მათი გაქრისტიანების პოლიტიკა, რომელიც ძალიან ტრავმატული
ულად პროცესი ანუ სახელმწიფოს მხრიდანაც მუდმივად იმისი სურვილი რომ ჩაერიში და საქმიანობაში და ეკლესიის მხრიდან პერიოდულად ჩარევა ხდება იმ საქმიანობაში ეს თვალს ხელისუფლება უნდა მართავდეს და ხომ არ აძლევს მაგალითად ხელისუფლებას ლეგიტიმაციას გარკვეულწილად ჩაერთო სამათო ინფორმით ეკლესიის საქმიანობაში, როცა პერიოდულად თანხა სულთის საუბარია წინა ხელისუფლების დროსაც, იგივე გრძელდებოდა ამ ხელისუფლების დროს. ეს რამდენად ცუდია თავად ეკლესიისთვის? კი, აი ზუსტად მესამე საკითხი, მინდოდა მელაპარაკე, სწორედ დაფინანსების თემა. ჩვენ 2000-იან წლებიდან ვაკვირდებით პირდაპირ სუბსიდირების პრაქტიკას, როდესაც მილიონობით თანხებს იღებს საპატრიარქო სახელმწიფოსგან, სხვადასხვა არხებიდან და ეს არ არის მხოლოდ დღევანდელი 25 მილიონი, ეს ძალიან ბევრი არხით მიედინება და სწორედ ამ დაფინანსების, ზოგადად დაფინანსების უკან დგას პოლიტიკური ინტერესი ხელისუფლების, რომ ზოგიერთ შემთხვევაში შეეკავოს ეკლესიის წინააღმდეგობა, ან ზოგიერთ შემთხვევაში მისი ლოიალობა მოიპოვოს და დაფინანსების პრაქტიკის ანალიზი აჩვენებს, რომ სწორედ საარჩევნო პერიოდებში ან პოლიტიკური და სოციალური კრიზისების დროს იზრდება ეს დაფინანსება. ხო, რაც სწორედ იმას აჩვენებს, რომ დაფინანსება რაცა პოლიტიკური იარაღია ხელისუფლების ხელში. მაგრამ მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი დაფინანსებას მოყვა, ეს არის სწორედ სოციალური გაუცხოება ეკლესიის დანარჩენი საზოგადოებისგან. ხო, ჩვენ ვართ საზოგადოება, სადაც ყველაზე მაღალია ეკონომიკური უთანასწორობა, სიღარიბის დონე და ამ პირობებში ჩვენ ხედავთ, ვთქვათ, მაღალი სასულიერო პირებს, რომლებიც საერთოდ ვერ ხედავენ აი მწუხილებს. აი მაგალითად ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ იგივე ძალიან ძიმე ტრაგედიები ჭიათურაში, ტყიბულში, მუშათა სიცოცხლის ხალყოფის საქმეები, ვთქვათ, შენებლობებზე და ჩვენ არ გვახსოვს არც ერთი მხარდამჭერი განცხადება მაღალი იერარქიებისგან. ხო, სწორედ იმის გამო, რომ ისინი რაღაცაა საპატრიარქო უფრო მეტად პოლიტიკურ და ეკონომიკურ ელიტებს შეერწყა, მათი მოკავშირე გახდა და არა, ვთქვათ, გათავისუფლების სამსახურში ჩადგა. ალბათ იმაზე არ ვდაობთ, რომ ეს მოვლენები ძალიან ურტყამს და დაარტყამს საპატრიარქოს რეპუტაციას. ხო, ყველაზე მეტად ვის ცისკულზე შეიძლება ეს ასხამდეს წელს და რატო? იცით, ხშირად არის მცდელობა ამ საკითხების შეხედვის, რაღაც ისე შეზღუდვის და დავიწროების, რომ თითქოს ეს აი დღეს და გუშინ მომხდარი ამბავია ვიღაცის ინტერესებში. მე მგონია, რომ ეს არის კრიზისი სწორედ იმიტომ, რომ ის სისტემურია და ის წლების განმავლობაში ეკლესიაში დაგროვებულ ბევრ პრობლემას აჩვენებს და დღეს ეს ჩვენ აი ამ ამოფეთქვას ხედავ. ამიტომ თუ ჩვენ დღეს ვილაპარაკებთ, რომ მეუფე პეტრეა დამნაშავე ნაციონალური მოძრაობა ან ივანიშვილი, ხო, ეს იქნება პრობლემის რედუცირება და ეს გამო იწევს იმას, რომ ჩვენ ამ კრიზისის მიზეზებზე არასდროს არ დავფიქრდებით და კვლავ ემოციონულობაში ვიქნებით. როცა რაღაცას არ ვიაზრებთ, მერე ეს ყოველთვის გვიბრუნდება და არ გვტოვებს. ხო, ამიტომ მე ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი მგონია, რომ ეკლესიაზე ეკლესიის კრიზისზე ვიმსჯელოთ არამხოლოდ აი კონიუნქტურულად აქ ახლა ვინ რას აკეთებს, არამედ უფრო ფართედ. თუმცა ბუნებრივია, რომ ზოგადად ტენდენცია, ვთქვათ, ივანიშვილის მართველობაში, ხო, ავიღოთ, ხო, რა ტენდენციები იკვეთება ბოლოს ხელისუფლების დამოკიდებულებაზე ეკლესია. ალბათ შევარდნაძის პერიოდში შეიძლება ითქვას, რომ ასე შევარდნაძე როგორც ალბათ ძველი ათეისტი, ხო, რაღაცნაირად ამ დროს რა გარკვეულწილად სამოქალაქო ნაციონალიზმის ნიშნების რჩება, ის დემოკრატია და სახელმწიფო ინსტიტუტებზე ლაპარაკობს, მაგრამ უკიდურესად ამ მოშლილია ეს სისტემა. თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ ისი ხელისუფლების ბოლოს ის ინაუგურაციას აკეთებს მცხეთაში, ინათლება და კრიზისის მომენტში ცდილობს, რომ ეკლესიის საკითხი გამოიყენოს. ვარდების რევოლუციის შემდეგ ჩანს ახალი პოლიტიკური კლასის და პოლიტიკური ელიტის ინტერესი, რომ რაღაცა კულტურული რევოლუციური მიდგომებით შემოვიდეს, ისინი იწყებენ ლაპარაკს, რომ ჩვენ წარსულისგან უნდა გათავისუფლდეთ, რაღაცა ახალი ევროპული ადამიანის შექმნაზე და სუბიექტის შექმნაზე საუბრობენ, თუმცა სწორედ იმის გამო, რომ მათი პოლიტიკა სოციალური მიმართულებით ანტისოციალური იყო სინამდვილეში და საბოლოოდ ნეოლიბერალურმა ეკონომიკურმა პოლიტიკამ ეკონომიკური თანასწორობა გაზარდა, მეორეს მხრივ მოდერნიზაციის პროცესი დაიწყო საკმაოდ ეს რეპრესიული და აგრესიული ფორმით და ძალიან ბევრ სოციალურ ჯგუფს შორის კონფლიქტი გაჩნდა. ჩვენ გვახსოვს, ხო, ჩარეცხილების შესახებ თეორია, როცა ძალიან ბევრი, ვთქვათ, ასაკობრივი ჯგუფი ან სხვადასხვა სოციალური ჯგუფი მთლიანად გაირიყვნენ განვითარების პროექტიდან. და მეორე მხრივ ეს რეპრესიული მექანიზმები, რითაც პოლიცია თუ საშელახსრობითი სისტემა მუშაობდა. და სინამდვილეში სწორედ აი ამ პერიოდში ჩანს ეკლესიის ყველაზე მეტად გაძლიერება, ჩემი აზრით, იმიტომ რომ ის უკმაყოფილებები, რომელიც საზოგადოებაში დაგროვდა
გარკვეულად ეკლესია პასუხობდა მას როგორც ალტერნატიული პოლიტიკური სივრცე, როგორც ალტერნატიული იდეოლოგიური სივრცე, ხო? ქართული ოცნების მართლობის პირობებში ჩვენ თავდაპირველად ხედავთ, რომ ის ეკლესიას უხსნის სივრცეს და 17 მაისი, შემდგომი მოვლენები, ღია ინტერვენციები პოლიტიკაში ამის ნიშანია. წმინდა არასეკულარული განცხადებები, რომელსაც მაღალთამდობის პირები ოცნების მთავრობაში აკეთებენ. თუმცა მუდმივად ჩანს, რომ ამავდროულად, რადგან ივანიშვილის მართლობის ლოგიკა სულ ძალაუფლების კონსოლიდაცია და ყველა სხვა ჯგუფის დელეგიტიმაცია, ხო, მათი ნდობის დასუსტება, ვთქვათ, მამალაძის საქმის შემდეგ და მათ შორის ახლა აი ამ მოვლენების დროს, ჩემი აზრით, ჩანს ხელისუფლების როგორი გზებით, არ ვიცით, ეს ბუნდოვანია და სპეკულაცია იქნება ამაზე ლაპარაკი, მაგრამ ჩანს ინტერესი, რომ ვთქვათ, აი ესეთი ავტორიტეტი, რომელიც ეკლესიას აქვს, ესეც დასუსტდეს გარკვეულ წილად, ხო? ამიტომ რაღაცნაირად ეს მეორე ფაზა ოცნების მართლობის, სწორედ რაღაცნაირად ეკლესიის და საპატრიარქოს გავლენების დასუსტების ფაზად შეიძლება მივიჩნიოთ და დეკანოზის საქმე, ჩემი აზრით, ამას ყველაზე მეტად აჩვენებს, იმიტომ რომ ამ საქმეში ძალიან ბევრი დარღვევა იყო და პრინციპში თვითონ ბრალდებაც იყო აშკარად სუსტი. და სამწუხაროდ ეკლესიამ ვერ მოახერხა, რომ მიხარიმს არა, აი უკვე ბოლო წლებია ჩვენ მუდმივად ამ კრიზისზე ვლაპარაკობთ, ამაზე რეფლექსირება, ხო, ის მუდმივად ცდილობს, რომ რაღაცნაირად სტატუს-კვო შეინარჩუნოს. აი თქვა იგივე მეუფე პეტრეს განდევნა ეხა სინოდის, გამიხარიმს არა, რომ ის რიტორიკა არ იყო ჩემთვის მისაღები და ჰომოფობიური. აი რა შეიძლება მოყვეს ამას, თუნდაც ამ მიმართულებებით ჰომოფობიური განწყობის გაძლიერების საფრთხე ხომ არ გაჩნდა? ჩდება ინფორმით და შინაარსით თქვა ეს. მაშინ რა უხშირად აღელთაც მეუფე იუბის შემთხვევაში იქ იყო კონკრეტული ბრალდებები და იქ განსხვავებული გადაწყვეტილება მიიღეს, ხო? ხო, ზოგადად ჰომოფობიის საკითხი და ლგბტ, თქვათ, საკითხები პოლიტიკურ ველშიც მუდმივად არის გამოყენებული პოლიტიკური მიზნებისთვის, ხო? ერთ ოპონენტები სახელდება და საინტერესოა, რომ იგივე მექანიზმი გადმოვიდა ახლა საეკლესიო წრეებშიც და უცერთ ბრალდებები სწორედ ამ იდეების გარშემო ხდება. და სამწუხაროდ არც ერთი მხარე იმ ძირეულ პრობლემებზე არ ლაპარაკობს და კვლავ, თქვათ, რაც ოპონენტების, მოწინააღმდეგეების ამგვარად დაკნინება უნდა, ხო? ხო, ამ ჩემთვის ძალიან მიუღებელი იყო ეს განცხადება, ჯობდა მეუფე პეტრეს ან სხვა ჯგუფებს ელაპარაკათ სწორედ აი ამ დაგროვილ მძიმე პრობლემებზე. ეს იქნება, თქვათ, განათლების საკითხები, ღვთალთ მსახურების კურთხევის საკითხები, რუსული გავლენები ეკლესიაში, სოციალური გაუცხოება და ასე შემდეგ, ხო, ვიდრე ამ თემაზე ელაპარაკათ, რომელიც სრულიად მიუღებელია და მით უმეტეს, რომ რაღაცა ტიპის მტკიცებულებები ან საქმებით, თქვათ, ამის გამყარება, ხო, რომ იქ შეიძლება რაღაცა დანაშაულის ან ძალადობის ნიშნები იყოს, ჯერჯერობით არ მოხდა. მაგრამ კიდევ ერთხელ ალბათ თავარი იდეა, რაც მე მინდა რომ თქვა, ეს არის ის, რომ მნიშვნელოვანია საპატრიარქომ და ეკლესიამ თქვათ ჩაკეტვის და რა იზოლაციის და იმ სტატუს-კვო შენარჩუნების გზა არაირჩიოს და რეალურად ეს კრიზისი გარკვეული ტრანსფორმაციისთვის გამოიყენოს. თუმცა ამის რესურსი არის თუ არა საპატრიარქოში თულისათვის. როდესაც ყველაზე ავტორიტეტული ინსტიტუტი, ხო, თქვათ, მის რეპუტაციას შეიძლება ხო პრობლემები. ეს ყველაფერი რამდენად მძიმე შეიძლება საზოგადოებაზე აისახოს? რა თქმა უნდა, მძიმე დაისახება, იმიტომ რომ როგორც კი თავშიც თქვი, საპატრიარქო ახერხებდა გარკვეულად საზოგადოების კონსოლიდირებას, მიხედვით იმისა, რომ მის საფუძველში ძალიან ხშირად იერარქიული ეთნონაციონალისტური იდეები იდგა. თუმცა ის რაღაცა ტიპის შეჭიდულობას აჩენდა და მე ვფიქრობ, რომ ეხლა ეს კრიზისი ძალიან დიდი იმედ გაცროებაა საზოგადოებისთვის. თუმცა რაღაცნაირად ჩვენ საზოგადოებაში აი ესეთ მნიშვნელოვანი ისტორიული პროცესების არ გააზრების ნიშნები ყოველთვის არის, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს გააზრებული 90-იან წლების პრობლემები, თქვათ, ომი, ეთნიკური კონფლიქტები, ხო? ჩვენ არ გვაქვს გააზრებული 17 მაისის ძალიან მძიმე ძალადობრივი პრაქტიკა, ხო, სადაც კოლექტიურად უამრავი ადამიანი იყო ჩართული და მგონია, რომ და ამას სწორედ პოლიტიკური ჯგუფებიც და საეკლესიო ჯგუფებიც შეუწყობენ ხალხს, რომ ისევ არ მოხდეს ამის გააზრება და აი რაღაცა შევინარჩუნოთ, როგორც ვართ.
Albert, ეს არის დისკუსიის გახსნა. დისკუსიის გახსნა, ამაში თქვა მედიის ჩართულობა, როგორც ძალიან კვალიფიციურად და ასე სოციალურად არა ეს სკანდალები და რაღაცა ყვითელი გაშუქებით, ეს არის თქვა აკადემიის ჩართვა ამ პროცესში. ძალიან ხშირად ლაპარაკობენ, რომ ეს ეკლესიის საქმეა, რა თქმა უნდა, რაღაცები არის ეკლესიის საქმე, მაგრამ ის გავლენები, რომელსაც ეკლესია ჩვენ სოციალურ ქსოვილზე ახდენს, ჩვენი როგორც საზოგადოების გასაზრებელი, ამიტომ ამაზე ასეთი ღრმა დისკუსიები და ამ პრობლემებზე შეიძლება ფიქრობ რომ მნიშვნელოვანია. Ძალიან დიდი მადლობა.